მოგესალმებით, ვიტყვი უსმენთ გადაცემა ციგნებს, რომელსაც რადიო შოკოლადი და ჯოოსელი წარმოგიდგენთ. გადაცემა ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათ საღამოს 6 საათზე. გადაცემების ჩანაწერების მოსმენა რადიო შოკოლადისა და ჯოოსელის Facebook-ის გვერდებზეც არის შესაძლებელი. ციგნების დღევანდელ გადაცემაში ქართველ მწერალ ჯემა კარჩხაძესა და მისი ნაწარმოების იგი შესახებ ვისაუბრებთ. გადაცემის სტუმარი იქნება კარჩხაძის გამომცემლობის ხელმძღვანელი მწერლის ვაჟი გია კარჩხაძე. ჯემალ კარჩხაძე ქართულ ლიტერატურაში აბსოლუტურად გამორჩეული და განსაკუთრებული სახელია, ვინაიდან მან თავის დროზე შეძლო შემოეტანა ქართულ ლიტერატურაში ის, რასაც ეს ჩვენი ლიტერატურა ძალიან გაურბოდა, შემოეტანა არა მარტო თანამედროვე თემა და ზნეობრივი თემები, რომელიც, ასე ვთქვათ, ლიტერატურაში რაღაცნაირად სხვანაირად იყო დანახული, არამედ შემოეტანა ის ტკივილი და ის განცდა, რომელიც მხოლოდ ჩვენს ეპოქაში შეიძლება ახასიათებდეს. ეს ნერვიული და დაფიქრებული მწერლობა, რომელიც ამავე დროს არის ძალიან, ასე ვთქვათ, ქართული, არა კლასიკური ქართული ლიტერატურული გაგებით. ანუ მე მინდა ვთქვა და შეიძლება აქ ლიცოდნეების რაღაც ნაწილი სულიად არ დამეთახოს, რომ ჯემალ კარჩხაძე არა გრძელებს ქართულ ლიტერატურულ ტრადიციას, არამედ როგორც ამას აკეთებს ხოლმე ზოგიერთი დიდი მწერალი, ის ცდილობს დაიწყოს ეს ლიტერატურული ტრადიცია. და ეს არის დიდი ბედნიერება, რომ ეს სახელი და გვარი არსებობს არა მარტო მისი შემოქმედების სახით, არამედ მისი საგამოცემლო სახლის სახით. და კარგია, რომ მისი ოჯახი, მისი ვაჟი ამ საქმეს აგრძელებს, იმიტომ ვერ წარმომიდგენია მე მწერალი, რომელიც ისე იყოს შეყვარებული წიგნებზე და ლიტერატურაზე, როგორც იყო ჯემალ კარჩხაძე. წარმოუდგენელი არის საერთოდ მწერალს ასე უყვარდეს სხვა მწერლები. ეს მართლაც რაღაცა განსაკუთრებული გამონაკლისი არის. შეიძლება ეს იმიტომ მოხდა, რომ ჯემალ კარჩხაძე საქართველოს იმ კუთხიდანაა, სადაც ახლო-მახლო, ასე ვთქვათ, ეს წრერო დაარტყა, რამდენიმე დიდი გენიოსი არის დაბადებული. აქედან არის მაიკოვსკი, აქედან არის გალაკტიონი, ტიციანი და ასე შემდეგ. მოკლედ, ჩვენი კაცი ვანიდან არის წარმოშობით და ის ადგილია, სადაც ქართულმა მითოსმა მთლიანად მოიყარა თავი, თუ დაუჯერებ დიდ ქართველ მწერალს და პოეტს, მათ იტირა იმის გამო, რომ სწორედ ვანიდან წავიდა სხვა. ჯემალ კარჩხაძე იქ დაიბადა, ომამდე ხდებოდა ეს ამბავი და სამწუხაროდ დიდი ხნის სიცოცხლე თურმე მას არ ეწერა. მეოცე საუკუნის ბოლოს, 1998 წელს გარდაიცვალა. და სხვადასხვა ჟანრით იყო, ასე ვთქვათ, ცნობილი. ძალიან ბევრი დაწერა, ძალიან ბევრი სცადა კალამი მოსინჯა ბევრ დარგში, განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, რომანებში. მაგრამ ვთქვათ პირდაპირ, არცერთი მისი ნაწარმოები არ აღმოჩნდა იმ სიმაღლის, რა სიმაღლისაც აღმოჩნდა ჩემი აზრით ქართული ლიტერატურის. აი ეს ობოლი მარგალიტი, პატარა მოთხრობა იგი, რომელიც არის იმ ქვეყნის პირმშო, რომელმა ქვეყანამაც სოფლიოს აჩუქა ვაჟა-ფშაველა. მე შემთხვევით ახლა ნამდვილად არ ვაკავშირებ ამ ორ მწერალს ერთმანეთთან. ვაჟა-ფშაველას ალუდა კეთელაური და ჯემალ კარჩხაძის იგი თითქმის ერთი და იგივე ამბავია, ოღონდ გადმოცემული აბსოლუტურად განსხვავებული მანერით, იმდენად, რომ ვიღაცისთვის შეიძლება მოულოდნელიც კი აღმოჩნდეს ეს შედარება. თუმცა აქაც ლაპარაკია იმაზე, რომ შენ შეიძლება აღმოჩნდე ისეთი პიროვნება, როდესაც შენ უკვე აღარ შეგიძლია დაემორჩილო საზოგადოებრივ წესრიგს, მიუხედავად იმისა, რომ სურვილი გაქვს, რომ სწორედ წესრიგს დაემორჩილო. ეს მეტაფორულად ბევრნაირად შეიძლება გამოიხატოს, მაგრამ ნახეთ რა კარჩხაძემ განსაკუთრებული მხატვრული სახე მოიფიქრა ამისოდ. პლეისტორიული ხანა, ტომის ბელადი არის და შემდეგ, და ტომის ბელადი რომ დადის, დანარჩენები მოხრილები დადიან. მაგრამ აი ერთმა ადამიანმა, რომელსაც იგი ჰქვია და იგი არ არის მესამე პირის ნაცვალსახელი,
იმიტომ რომ სვანაერად იბრუნვის. მაგრამ რა თქმა უნდა, შემთხვევითი არ არის მისი დამთხვევა სწორედ მესამე პირის ნაცვალსახელთან. რუსულად მე მაგ ნაწარმოებს თარგმნიდი როგორც ანო და არა როგორც ონს და არა როგორც იგის, მაგრამ ეგ უკვე სხვა ამბავია, მე არც ვიცი როგორ და რანაირად არის თარგმნილი სხვა ენებზე. უცებ იგი აღმოაჩინა, რომ მას მოხრა არ შეუძლია, უბრალოდ მოიხარა თუ არა ეტკინა. და რაღაცამ გაშალა წელში. და არ შეიძლება ამ წელში გაშლა, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება წელში გაშლა. ჩვენ ყველამ ვიცხოვრეთ ისეთ ქვეყანაში და ვცხოვრობთ ისეთ ქვეყანაში, სადაც წელში გაშლის უფლება უნდა მოიპოვო. და ეს უფლება უნდა მოიპოვო არა ისე, როგორც ჩვენ გონია, რომ აი ყველა ადამიანს აქვს უფლება წელგამართულმა იაროს, არამედ უნდა მოიპოვო, რომ იმ ელიტაში ხარ, სადაც რომ წელგამართული დადიხარ, სინამდვილეში ეს მოხრილობის რაღაცა ფორმა. და აი იგი ვერ შეძლო წელში მოხრა. ამას ყველაფერს უძღვის წინ ჩვეულებრივი ტომის რიტუალი, რომ ვინც ზედმეტია და ვინც დამნაშავეა და სხვა, ის დავიწყების ხახაში უნდა გადახდეს. ის უნდა დაძინებაში წავიდეს. იმიტომ რომ სიკვდილი არ იციან რა არის. იმიტომ პირველი ხალხია ძალიან საინტერესო რამ არის, როგორც იქნა ქართულ ლიტერატურაში გავიქეცით ამ დავით აღმაშენებლისა და თამარის ქვეყნიდან. ეს განსაკუთრებულად აღსანიშნავია, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გვიჭირს ჩვენი რეალობებიდან გასვლა. ჩვენ იცით, მე ვიცნობ ერთ მწერალს, რომელიც წერს ქართველი რომანისტია და წერს ინგლისელებს, მაგალითად იქ დეტექტივი ხდება და ალბათ გონია, რომ ქართულად არ მოუხდება და სხვა. მაგრამ გარდა ამისა, ჩვენს ლიტერატურაში ყოველთვის იყო ეს ნაკლი. აი მაგალითად კარგი გმირი თუ არის ვახტანგ კორინთელი უნდა ერქვას, ახლა ჯიმალ ქიბროწაშვილი არაო. იცით, მიხიშა ჯავახიშვილს არეშინოდა ადამიანებისთვის, მიეცა ნამდვილი და ნორმალური სახელები და გვარები. ყველა დაანჩენი ტერორშია მის გამო. თარა შემხვარი უნდა ერქვას. აი, ყველაზე კარგ ქართულ რომანში ერთადერთი რამ არ მომწონს, რომ ადამიანური სახელი და გვარი არავის არ ქვია, იმიტომ რომ ყველა უნდა იყოს რაღაცნაირად ემხვარი და კაცს ზვამბაია და მოკლედ არ შეიძლება, რომ იყოს ისე იგი ლუკა კვარაცხელია, იმიტომ რომ აი არის ძლიერ გამორიცხული. და იგიში როგორც იქნა გავიქეცით ჩვენი არამარტო ქართული რეალობიდან, რომელიც რა თქმა უნდა სრულიად ქართული გარემო არის, რა თქმა უნდა, არამედ ქართული ისტორიიდანაც. სპეციალურად წავედით, ვითომ აქ არ ვართ, ოღონდ ისევ იქ აღმოჩდით, სად აღმოჩდით? იქ აღმოჩდით, სადაც არ გაპატიებენ, რომ იყო პიროვნება. იცით, აქ ორი მომენტი არის. ალუდა კეთელაურისა და იგი შემთხვევაში არის ორი მნიშვნელოვანი მომენტი. პირველი, მათ არ შეუძლიათ იყონ სხვებივით. უბრალოდ არ შეუძლიათ, ასე მოხდა და ეს მათი უბედურება არის, მაგრამ ჩვენთვის ბედნიერებაა. და მეორე, მათ იციან, რომ ისინი ღმერთებივით მაგალითი იქნებიან ჩვენთვის. აი ეს მეორე მომენტი, მე არ ვიცი ჯემალ კარჩხაძე ამას რო წერდა, რას გრძნობდა იმ ღამეს, როცა მან წერტილი დასვა, მას უნდა დაეძინა ღმერთივით. იმიტომ რომ ასეთი რამ ყოველ დღე არ იწერება ქართულ ლიტერატურაში, ასეთი რამ საერთოდ არ დაწერილა ქართულ ლიტერატურაში. მე მინდა გითხრათ, რომ როდესაც ჩვენ რაღაცა პრეტენზიები გვაქვს, ყოველთვის უნდა გვესმოდეს, რომ შეიძლება მაგალითად აი წიგნი არსებობს 20 საუკეთესო ქართული მოთხრობა, 10 და სხვა, და რო იყოს 1 საუკეთესო ქართული მოთხრობა, იქაც უნდა შევიდეს იგი. იმიტომ რომ ამაზე უკეთესი ქართული მოთხრობა არ არსებობს, მე ვერ წარმომიდგენია. და ყველაზე მთავარი მაში რაც არის, რაცაც მიაღწია კარჩხაძე, ეს არის, რომ ყოველგვარი ღვარჭნილობის გარეშე, ყოველგვარი ისტორიული დახმარების გარეშე, თამარის, რუსთაველის, ქართული მთების, ქართული სიმღერის და ყველაფრის გარეშე მან დაგვიწერა მოთხრობა, რომელიც არის ასე თქვა შესაფუთი და გასაგზავნი, როგორც ქართული ღვინო. გარანტირებული ხარისხის მოთხრობა. გარანტირებული ხარისხის მოთხრობა იმაზე, რომ ადამიანს არ აქვს უფლება არ იყოს თავისუფალი. და თავისუფლება კიდევ ისეთი რამაა, მათალი ერთი პოეტი ამბობს, რომ ლომთა ხვედრია, რაც ნიშნავს, რომ ასე მეგონი არის, მის რა არის თავისუფლება? იმიტომ რომ თავისუფლება არის ყველას ვალდებულება, ლომების ხვედრი კი არა. და
არ ნახობს, რომ ჩვენ მემგონიო, ავტორი გვეუბნება, მემგონი ასე არ ცხოვრობთ და არ ნახობს, რომ ასე უნდა ვიცხოვროთ. რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ ლევან ბერძენიშვილის საავტორო გადაცემას ციგნები. ახლა კი ტრადიციულად მოისმინოთ ახალგაზრდების აზრი ჯემალ ქარჩადისა და მისი ნაწარმოების იგი შესახებ. თამთად ხელიძე სტუდენტი. რატომ არის საინტერესო იგი? საინტერესო იმიტომ, რომ აქ არის სწორედ ჭიდილი ადამიანის შინაგან მესთან საუბარი იმაზე, რომ იგი, რომელიც თავის თავში ახდენს რეალურად რევოლუციას, ეს ადამიანი არის პიროვნება, რომელიც დაძლევს საშუალებას სხვებს აზროვნებისა. პლატონის სახელმწიფოში ზუსტად იგივე საუბარია იმაზე, რომ ადამიანები არიან სიბნელეში, არიან უცოდინრობაში და შემდეგ გამოდიან სწორედ ამ უცოდინრობიდან რაც ახალში. იგი შემთხვევაში სწორედ ის არის, ხო? ის დაძინების ქარაფზე, როდესაც ადის, შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ამ ადამიანს კლავენ, მაგრამ მთავარი არ არის მხოლოდ იმ ადამიანის სიკვდილი, მთავარი არის ის, რომ ეს ადამიანი რეალურად საშუალებას აძლევს სხვებს იმისას, რომ დაიწყონ აზროვნება. ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი, რატომ უნდა ვიკითხოთ იგი, იმიტომ რომ თუკი გვინდა ჩვენ რაღაც აზროვნება გაგვიჩნდეს, თუკი გვინდა ჩვენც რომ ვიყოთ იგი და არა თემის წევრები, რომლებმაც გარიყეს ეს ადამიანი, ალბათ ჯობია რომ დავიწყოთ აზროვნება, წავიკითხოთ წიგნები და გავხდეთ მოქალაქეები, რომელსაც პლატონი ლაპარაკობს, და მიზანი სწორედ აი ამ მოქალაქეების არის ის, რომ ამ ადამიანებმა შეძლონ და აშენონ კარგი სახელმწიფო, ხო? თუ სახელმწიფოს ვერ აშენებ და თუ სახელმწიფოში არ იქნებიან სწორი ადამიანები, ვინც აზროვნებს, შესაბამისად სახელმწიფო ვერ შენდება. ამიტომ შეიძლება დღეს ვთქვა ჩვენ, რომ აი საქართველოში სწორედ პლატონის გამოქვაბულში ცხოვრობ და ბევრი ასე ვთქვათ ადამიანები არიან, რომელიც თუნდაც აი ვიღაც იგის მაგვარ პიროვნებებს რიყავენ. ხუჯი დავითულიანი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი. ჯემალ ქარჩხაძის იგი მრავალფეროვნად შეგვიძლია გავიგოთ, ისევე როგორც ზოგადი კუთხით, ასევე კონკრეტული კუთხით. ამაში ვგულისხმობ ღირებულებათა განზოგადებას ან დაკონკრეტებას, ანუ მივაკუთვნებთ თუ არა ჩვენ იმას რომელიმე პერსონაჟს და მხოლოდ მისგან გამომდინარე გადაცემულს ერთ ინდივიდზე, ან ეს შეგვიძლია განვაზოგოთ და ვთქვათ, რომ ეს არის ზოგადი რაღაც სოციუმის, თუნდაც მთელი კაცობრიობის და ყველა ადამიანის შინაგანი არსის ბრძოლა იმ მასობრივ სიბნელესთან. რაც შეეხება ხო ამ ემოციებს, ეს ემოციები პირველ რიგში ალბათ თვითონ ნაწარმოების ფორმიდან გამომდინარეა, ნუ შინაარსიდან და ფორმიდან. ეს მოვლენები სიმბოლურად გადატანილია პრეისტორიულ ხანაში, სადაც ჯერ კიდევ ჩამოუყალიბებელი სოციალური სისტემებია და განვითარების დონე არის ძალიან დაბალი. ეს რაღაც თავისებურ ესთეტიკას მაინც მატებს ამ ყველაფერს, და რადგან მე პირადად ისტორიის მოყვარული ვარ, ჩემთვის მაინც პირად ემოციებთან იყო დაკავშირებული. არამედ ამისა თვითონ უშუალოდ მომენტი, რომელიც ძალიან მძაფრად გამოისახა, ეს იყო, როდესაც წუხილსა და ტკივილს შორის ბრძოლა მიმდინარეობდა, როდესაც ის ცდილობდა თავის შინაგანი მეზ დათრგუნვას და ცდილობდა, რომ მისი წელში გამართულობა დაეთრგუნა და მოხრილიყო კლავ წელში, როგორც თავისიანები იყვნენ მოხრილები. იქნა გამოდინება, რომ ასე შინოდა სიმარტოვის, ვინაიდან თუ ის იქნებოდა სხვანაირი, შესაძლოა ის მიეტო ვებინა ყველაზე დარჩენილი იყო მარტო. ძვირფასო რადიოსეულობა შეგახსენეთ მიმდინარეობს გადაცემა წიგნები. დღეს ჩვენ საუბრობთ ჯემალ ქარჩხაძეზე და მის ნაწარმოებზე, რომელსაც ჰქვია იგი, და ჩვენი გადაცემის სტუმარია ქარჩხაძის გამომცემლობის ხელმძღვანელი, მწერლის ვაჟი გია ქარჩხაძე. ბატონ გია, რა არის თქვენთვის მამა თქვენი შემოქმედება, როგორ უყურებთ, როგორც გამომცემელი? როგორც გამომცემელი კონკრეტულად? არა, საერთოდ ჩოვლებდი შვილები როგორ უყურებენ ძალალ მამებს დაახლოებით ვიცი, მაგრამ გამომცემელი შვილების ამბავი არ ვიცი. ო, შვილი რომელიც ერთ მომენტში გამომცემელი გახდა, რა თქმა უნდა, მართლა საინტერესოა. ახლა როგორ გითხრა, დამოკიდებულება შემცვლია, თქო, ვერ შემეცვალა დამოკიდებულება, იმიტომ რომ პრაქტიკულად ადრეული ბავშვობიდან ვკითხულობ მამაჩემის ნაწერებს, რომ იქნებოდა იმ პერიოდში, მერე და მერე, ნუ ერთ-ერთი ესეთი გადამწყვეტი კრიტიკოსიც ვიყავი ახალი ნაწარმოების შექმნისას და იმდენადაც გავთავხედებული ვარ, რომ დამიბლოკავს კიდეც ერთი ნაწარმოები, რომელიც მე აღარ გამოვაქვეყნა და უკვე მე გამოვაქვეყნა ახლა ხანს, ეს არის ნაწარმოები ჭოლა უბრალოდ ესე. და ასე შემდეგ, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში კორექტორი ვიყავი მამაჩემის ნაწარმოებების, რომელიც იმ დროს ცისკარში იბეჭდებოდა და ხან ნათოებში ამ ჟურნალში ძირითადად, მე რა თქმა უნდა წიგნათაც. ანუ ძალიან აქტიურად ვიყავი ჩართული რა თქმა უნდა ამ ყველაფერში, მაგრამ უკვე როდესაც გამომცემლის ამპლუა მოვირგე, ამის მერე რა თქმა
უნდა უკვე ბუნებრივია რომ ის უნდა გამოიცეხა სხვას, მე უნდა გამომეცხა რა თქმა უნდა მამაჩემის ნაწარმოები და გარკვეულწილად გაჭირდა ერთი მომენტი. გინდა არ გინდა გამომცემლობა საკუთარ მწერალს ეპყრობა როგორც აი რეკლამის და პიარის საგანს, ხო რა თქმა უნდა გამომცემლობა ვალდებულია რომ თავისი ნებისმიერი მწერალი გამოიტანოს მაქსიმალურად კარგად, დაბეჭდოს, გამოსცეს და რა თქმა უნდა ძალიან დიდი პოპულარიზაცია გაუწიოს. აი აქ აღმოჩნდა ყველაზე დიდი შევრკოლება, იმიტომ რომ მე ნებისმიერ ადამიანს გაუწევი უზარმაზარ რეკლამას, მაგრამ ძალიან ჭირს ეს მამაჩემზე სწორედ ამ დამოკიდებულების გამო. იმის გამო რომ თვითონ ეკიდებოდა აი ამ რეკლამას, აი ეს აბსოლუტურად ეს კონდა რაღაცნაირად დაკეტილი ეს სფერო. პირადი არ როცა იგიზე გადავალთ მე მოგეყვებით კიდე ერთი ოს აინტერესო რამეს და აი ახლა მე მეორე მხრივ გინდა არ გინდა ვალდებული ვარ და გინდა არ გინდა ამ წიგნებს არა მარტო იმისთვის რომ გაიყიდოს ან გავრცელოს ელემენტარულად ხალხამდე რომ მივიდეს ახალგაზრდობამ რომ ყურადღება მიაქციოს ძველებმა გაიხსენონ და ასე შემდეგ. აქ მიხდება რაღაცნაირი ლავირება, ცოტა რთული მომენტია, მაგრამ რა ვიცი, ვართ მეთავს. ძალიან კარგი. მე მინდა ახლა სხვა ტიპის კითხვა დაგისვათ. იცით, ჯემა კარჩხაძე არის ინტელექტუალური მწერალი და რაც თავარია, იმ დროის მწერლობაში, როცა მას უწევდა მოღვაწეობა, იგი აბსოლუტურად გამოირჩეოდა, იმიტომ თელის მწერლობას ჰქონდა ერთი საერთო ნიშანი. მე არ მინდა არავის არ ვაწყენო, მაგრამ ის იყო ძალიან ქართული, ასე ვთქვათ. არ მინდა ვიხმარო სიტყვა პროვინციული რაღაცა და ჯემა კარჩხაძე რატომღაც იყო უფრო განყენებული, შეიძლება იმის გამო მორო ინტელექტუალური, შეიძლება მისი პირადი დამოკიდებულების გამო მან მოახერხა და ის იყო გაცილებით უფრო მაპატიეთ ამ სიტყვა გამოსული მწერალი. როგორც ადამიანიც სხვაჩური ძალიან გამორჩეოდა ბევრისგან ამ თვალსაზრისით, მას არ ჰქონდა მწერლური ამპარტავნება, რაც საქართველოში ერთმა მწერალმა დაამკვიდრა, რომელიც ლამბობდა რომ მე ჩემი თავი ქუჩაში არ მიპოვნია და მე სხვა მწერლებმაც მიბაძეს და არავის არ უპოვია თავი ქუჩაში და ყველა მაგარი იყო და ამჩნევა და პიროვნება როგორი იყო, როგორ მოხდა ესეთი ადამიანი ასეთი კარგი ნაწერების ავტორი, რატომ არ ამაყობდა ამით და რატო არ ზაუბრობდა და ანაირად მოხდა ესეთი ამბავი? ვისაც მამაჩემის ნაწერები წაუკითხავს მხატვრულიც და არამხატვრულიც სხვადასხვა ნახავს, რომ ძირითადად თვითონ მამაჩემის წერს, რომ ალბათ ძირითადად ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა ეს არის ზნეობის პრობლემა ჩემს ნაწერებშიო და პირადად მე თვითონ აი აღზრდიდანაც და დამოკიდებულებიდანაც მიმიღია ერთი ძირეული შთაბეჭდილება, რომ ადამიანის ძირითადი მტერი ეს არის პატივმოყვარეობა. თუ პატივმოყვარეობის ჭია შეუჯდა ადამიანს და დროზე არ მიხედა, რაღაცნაირად დახრავს ბოლომდე. ეს იყო ერთ-ერთი ურყევი მწამსი. შეიძლება აქედანაც გამომდინარეობს, რომ ადამიანი, რომელიც ერთხელ იტყვის, რომ ეცი რა მე პატივმოყვარეობა არ მაქვს, ის უკვე დგება აი ამ საშიშის გზაზე, იმიტომ რომ სწორედ ამის გამო შეიძლება მას გაუჩნდეს პატივმოყვარეობა, რომ მას ეს დაახლოებით ბიბლიური სენტენციის გავს, რომელმან და აღიმაღლოს თავითვის იგი დამდაბლდეს, რომელმან დაიმდაბლოს იგი ამაღლეს. ეს ძალიან უცნაური რამეა. თუ შენ არ დაიმდაბლე თავითვისი, ხო, ვერაფრით ვერ გაუძლებ აი ამ ჭიას, მაგრამ იმითიც კი რო კმაყოფილი დარჩე, რომ შენ არ ამპარტავენ, ხა ესეც კი საშიშია. მაგრამ ძალიან უცნაური ბალანსი არსებობს. ესეთ მე ბევრ ადამიანს და დავკვირვებ, რა ქარ არის მარტო მამაჩემზე ლაპარაკი, მადლობა ღმერთს ვიცნობ რამდენიმე, არა არც ისე ბევრ ადამიანს, რომელიც ეს მართლა ეს პატივმოყვარეობის ჭია აბსოლუტურად განეიტრალებული და აბსოლუტურად თავმდაბალი და ძალიან კარგი ადამიანები არიან, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრს მიახციეს გაცილებით მეც ვიდრე ბევრმა სხვამ. და ეს მომენტი არის ყოველთვის ყურასაღები, რომ არ შეგიჩდეს ეს. ეს არის მაშინ, რა თქმა უნდა, ხა ეს ძალიან ესე ჩანს ნაწერში, ჩანს საუბრებში, ყველაფერში ჩანს, რომ რამდენად ადამიანი რეალურად თავმდაბალია და რეალურად არ აყენებს თავს რაღაც, ნუ რეალურად არ ხრავს ეს პატივმოყვარეობის ჭია. მოდით გადავიდეთ იმ ნაწარმოებზე, რომელსაც დღეს ვაპირებთ საუბარს. ეს არის მოთხრობა იგი, რომელიც გამოქვეყნდა ჟურნალ ცისკარში 1977 წელს. კარგი ხანი გასულა, მე უბრალოდ ეპოქა მახსოვს, რა ეპოქა ეს არის, ასე ვთქვათ,
თუ მუსიკალური თვალსაზრისით ვიტყვით, ეს არის პოსტ-ბიტლური ეპოქა, ასე ვთქვათ, ფსიქოდელიკური მუსიკის და განსაკუთრებით ეს პერიოდი არის, ასე ვთქვათ, პინკ ფლოიდის მუსიკა და სხვა, რომელსაც რაუცნაურად ამაჩემს ძალიან უყვარდა. და ეხმაურება ძალიან ამ ნაწარმოებს, იმიტომ კედლების ნგრევაზე და თავისუფლებაზე არის და ეს გასაგებია, მე მგონი, რომ ვოლი იგულისხმება კიდევაც ალბათ. ვოლი ხო 3 წლის მერე დაიწერა. დიახ. ნუ ეს მე იმას ეპოქის სული რა თქმა უნდა ტრიალებს, რა თქმა უნდა. ეს ახლა ამწუთას არის ჯემალ ქარჩხაძის თავარი, ასე ვთქვათ, ცენტრალური ნაწარმოები, ასე აღქმული, ასე ვთქვათ, ბევრის მიერ, თუმცა რა თქმა უნდა, ყველას თავისი გემოვნება აქვს. მე უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ ქართული ლიტერატურაში საერთოდ არ მეგულება თავისუფლებისადმი მიძღვნილი, ასე მრავალრიცხოვანი, ასე ვთქვათ, ტექსტებიდან, ამაზე უფრო სუფთა. სუფთა სიმთვალსაზრისითვა, უფრო მას არ აქვს არც ერთი არც ნაციონალური, არც პატრიმოყვარული და არც ერთი მინარევი. სპეციალურად არის ისტორიულისგან გაღმა გატანილი, საქართველო მასში არანაირად არ ფიგურირებს, იმიტომ ბევრად საქართველომდელია და სპეციალურად არის, მოკლედ ეს არა დავით აღმაშენებლის ქვეყანაზე, არამედ და არა მის მემკვიდრეებზე, არამედ ეს არის იმ ადამიანებზე, რომელთა შვილები ჩვენ უფრო ვართ ვიდრე დავით აღმაშენებლისა, ასე ვთქვათ. ნუ მაპატიეთ, რომ მე არაფერს არ ვერჩი ჩვენს დიდ მეფეს, მაგრამ მაინც ძალიან ჩემს დიდი შტაბიშკლება მოახდინა, რომ ადამიან შეიძლება ერქვას ზუ, შეიძლება ერქვას იგი, შეიძლება ერქვას ნი. მართლა გეუბნებით, იმიტომ რომ ისეთი ღრმა პოეტური ამბავი არის ეს, რომ ჩვენ ვართ მაინც, მიუხედავად იმისა, რომ გვარი ია უაზე და შვილზე არ გვიმთავრდება, რომ ძალიან მომეწონა ეს და ეს იდეა როგორ გაჩნდა თქვენ, როგორც მისმა შვილმა რედაქტორმა და კორექტორმა, როგორ იცით? ხო, ეხა იგის დროს მე მეშვიდე კლასში ვიყავი, საკმაოდ პატარა, ანუ რა თქმა უნდა უკვე ვკითხულობდი ხოლმე ახალნაწერებს, მაგრამ ასეთნაირი, თქვა, ერთი ესაა, რომ ამაჩემი თვითონ როგორცა წერდა на раймес იქ არავის არ შეეძლო ჩაჭკეტვა, შეხედვა, ოთახში შესვლაც კი ეს იყო ძალიან ესეთი სტაბილური ყოველდღიური აქტივობა დილის, რომ დილის აუზნის მე იკეთებოდა თავის ოთახში და აბსოლუტურად აკრძალული იყო ნებისმიერი ადამიანის შესვლა და ნაწარმოების დამთავრებამდე ძალიან იშვიათად თუ წაგვაკითხებდა. იყო ასეთი გამონაკლისები, ქარავანის თავები წაგვაკითხა ერთი ორჯერ, თუ იქ ეთყობა რაღაც, ეს ჭირდებოდა იმპულსი და განზომილების, მაგრამ პრაქტიკულად ეს ხოლო მას მე გვაკითხებდა, როცა ნაწარმოები იყო დასრულებული და აი მის მე შეიძლებოდა პასაჟები იქ რაღაც ამოღებულიყო შეიძლება, მაგრამ ის იყო უკვე დასრულებული ნაწარმოების ოჯახური გაგაცნობა, რომ ინდივიდუალურად ხადია, ახლა მე ჩემთვის ვკითხულობდი და ჩემი თავისთვის, ჩემი ძმა თავისთვის და მე ამას, მაგრამ იგის რაც შეიძლება, მაგრამ უფრო საკმაოდ პატარა ვიყავი მაინც იმ აი ასეთი თუნდაც დისკუსიისთვის, მაგრამ ახლა იგიზე რაღაც მე თვითონ ახლა ჩემზე ძალიან დიდი შტაბიჭლება მოახდინა, იმიტომ რომ მე ის ეპოქა წამომესწრო, ეს ეტაპი წამომესწრო მან, როდესაც დაიწყე მსოფლიო დიდი ლიტერატურის გაცნობა, ანუ დაახლოებით ესე 13 წლის რო ხარ და რო იღებ თქვა აქეთ ხარ ეს ფოლკნერს მაგალითად, იქეთ ხარ ეს უცე მუზილი ჩამივარდა ხელში და უცე პრო აღმოაჩინე, რომ თურმე ლიტერატურა ის არ არის რაც იგებია, და შექსპირი ხომ და წაკითხული და ძალიან ბევრი, მაგრამ აი ეს თანამედროვე ზარღვი, ეს ძალიან ესეთი ძლიერი ნერვი მე-20 საუკუნის, აი ამის გაცნობას რო ეწებ უცე კამიოს და ასე მაგ მასში შემოვიდა რაღაცნაირად იგის და რაღაცნაირად ძალიან ბუნებრივად მივიღე მართლა, რო გითხათ მაშინ არ უყურებ დრო ეს თქვა ქართველი ან თუნდაც მამაჩემი ან თქვა რა ვიცი რატომაც არ უნდა დაიწეროს საქართველოში ესეთი რამე, ხა დღეს თქვა მათ სხვანაირად უყურებ და ძალიან შეიძლება გაგიკვირდეს ადამიანს, მაგრამ აი ძალიან ბუნებრივად მივიღე, ნუ რაღაცა ის ნაწარმოებიც კი და ძალიან შეიძლება მოახდინა. რამდენიმე წლის მერე 91-ში უნივერსიტეტში რო ჩავაბარე პირველ კურსზე, მაშინ წავაწყე ძალიან უცნაურ ფენომენს, რომ ჩემი კურსელები, ანუ რო გაიგეს, რომ ნუ ჯემალ ქარჩხაძის შვილი ვარ, ვა ძალიან ისე შემომეხვიულნენ, რომ დამიწყეს რაღაცები შეკითხვა და აღმოჩნდა ფიზიკის ფაკულტეტზე ერთი ბიჭს ეძახდნენ ზუს მაგალითად, სწორედ რო იგის გამოისობით ერთ გოგოს, რომელსაც ნინო ერქვა, ნის ეძახდნენ და ასე შემდეგ. თურმე ეს იგი ამასობაში გასულა, აი სწორედ ამ ახალგაზრდა ხალხში, მაშინ 17-18 წლისები ვიყავით ხო უნივერსიტეტში რო ვაბარებდით, იქ ამ ციტატებით ლაპარაკობდნენ და უცებ აღმოჩნდა, ეს არის საკმაოდ პოპულარული აი ამ დროის ახალგაზრდობაში, ძალიან პოპულარული ნაწარმოები და გამიკვირდა.
აი ამ პოპულარობას ახლა მეორე მხარე აქვს რა თუ თუ გინდათ ახლა მოგიყვებით აი ამ პოპულარობას რაც დამართა მამაჩემო თვითონ უკვე. ესე იგი იგიზებდანეთ რომ ნუ ესეთი საკვანძო ნაწარმოები კი ბატონო საკვანძო ალბათ მართლაც არის მაგრამ მე შორს ვარ იქიდან რომ თქვა რომ ეს არის საუკეთესო ნაწარმოები. აი იმიტომ რომ მე მაგალთად თვლი რომ ნაწარმოებები რომლებიც იგის მერე დაიწერა კერძოდ ანტონიო და დავითი და ზებულონი აი ეს არის მართლა ეს კვინტესენცია რომელიც ჯამალ ქაჩქაძის ხოზას გამოხატავს მთელი სისრულით და სიღრმით. იგიზე სწორედ წავაწყდით ეგეთ უცნაურ ფენომენს რა. აი როგორც კი იგი გამოქვეყნდა ერთ წელიწადში, აი ატყდა ეს პოპულარობა უცებ და აშკარად გაჩნდა ესეთი მოლოდინი, რომ აი ახალი მწერალი უცებ დაპოპულარულდება, უცებ იქცევა ყველა იქ ყველა ამასთან აიღებს ინტერვიუს, ყველა რაღაც აინტერესებს ძალიან ბევრ ბევრმა ფენამ სხვადასხვანაირად თავთავის შესაძურად გაიგო იგი და ყველა დაინტერესდა და დაიწყო ჟურნალისტების შემოტევა მამაჩემზე. ეს მახსოვს გუშინდელი დღესავით. რა გააკეთა მამაჩემმა ამ დროს? აი ხო შეიძლება ერთი ვინმე მაინც მოუშვას და ერთი ვინმეს დაუჯდეს და ინტერვიუ მიცეს ხო? აი ელემენტარულად რაღაც შეშეკითხვები. ერთი ჟურნალისტი არ გაიკარა რა. ერთის რომ იმიტომ რომ იგი ის გრძნობდა რომ შეიძლება აი წელს ძალიან ბევრ წელს მომოსვლია ესეთი რომ მართლა დაიწერება ყველაზე პოპულარული ნაწარმოები, ამაზე იგებ წელს მთელი ხედვა შემოქმედება, ამის ირგვლივ ხდება მისი სახელის პიარი ასე შემდეგ და მერე როგორღაც ის ვეღარ წერს. ყოველ შემთხვევაში ამ შემოქმედებითი მუხტის განიცლება თვითონ კმაყოფილება ბაში ექცევა რა ესეთი პოპულარული ხო უცხოეთში ამას ფულიც მოძდეს რა თქმა უნდა ჩვენთან არა აქ მხოლოდ სახელი და პოპულარობა ეს იგი სადღაც 1-2 წელიწადში ისე მოიზღუდა თავი და ერთ ადამიანი არ გაიკარა რომ ელემენტარულად არც ტელევიზია არა რადიო არა ჟურნალისტი არა პრესა საოცარი რაღაცა გააკეთა რა ამის მერე და თან კონდა სუის გაღიზიანება რომ იგი რა მოხდა დიდი ამბავი არის ეგეთი იმიტომ რომ გაცილებით იგის აქ ბევრი ნაკლი თვითონ აი თვითონ კონდა ეს ისე რომ იცოდა რომ ეს იგი არ არის რა თქმა უნდა თავარი ნაწარმოები თავარი წინა და იმ წინას უნდა მიიღწიოთ ამაზე არ უნდა გაჩერდე არც ფსიქოლოგიურად კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს ესე იგი ჯერეთი მინდა გითხრათ რომ აბსოლუტურად გეთანხმებათ ჩვენი მსმენელი და მკითხველი იმ თვალსაზრისით რომ ანტონიო და დავითი საუკეთესო წიგნებს შორის იქნა დასახელებული ახლა მიმდინარე პირველ აღწერო პროექტი მიმდინარეობს ასე თქვათ და მკითხველთა რჩეული არის და გამოარჩიეს და ძალიან განს კარგი ქნეს ასე რომ მე არ მიკვირს ეგა უბრალოდ ჩვენთვის არის ცნობილი რომ ამ ნაწარმოებს გარკვეულ იგის აქვს ასე თქვა თავის თავზე აღებული მწერლის პრეზენტატორის მთავარი ფუნქცია, იმიტომ რომ ამას ყველა იცნობს მეტნაკლებად და სხვა და იგი პატარა ათან. მე ხო ვიცი ჩვენი ქართველი მკითხველი სამა. და უფრო ადვილად ახსაქმელია სხვა თემა. დიახ, ადვილად ახსაქმელია, მაგრამ ამავე დროს იგი ისეთ რამეზე ლაპარაკობს იოლად, რომელზეც იოლად ლაპარაკი ძნელია და შეიძლება ითქვას, რომ ამ თვალსაზრისით ის მაღალ სტატური ნაწარმოები არის. თუმცა რა თქმა უნდა ალბათ რაღაც ნაკლებს აქვს ახლა კიდე კარგი რომ თქვენ პატარა იყავით თუ რომ მაშინვე შეუსრულებდით ალბათ თქვენ მე ვიცი რომ ზოგიერთ მწერალს მაგალითად თომას ვულფს ყავდა ისეთი რედაქტორი რომ ხუმრობდნენ რომ იმით მოაქვს რა ქვია დიდი სატვირთო მანქანით მოაქვს ხელნაწერი და მე პატარა ფორდით გააქვთო ციგნი და ბევრსერ და ძალიან და რედაქტორი უმოკლებდა. კი არა ზოგადად აქვს ეს ბედნიერება თუნდაც მასპანს შვილი უშლიდა და ქალიშვილი გვერდებს უშლიდა პირდაპირ. და მე მგონი სწორშვებოდა მეტი რო ძაღლავს ცოტა. აი იოსებს ამი ძმაზე ჩაეძინა თქვა ქალიშვილს. ხო იგის თემატური დონე მართლა უკავშირდება ანთროპომორფული თვალსაზრისი ძველ დროს თუ ეს საბჭოთა ადამიანები არიან თქვენ როგორ ხედავთ ამ ნაწარმოებს რა ტიპის მესიჯი მოდის ამ ნაწარმოებიდან ჩვენთვის ეს არის აბსოლუტურად ყველა დროის ადამიანი როგორიც გაჩნდა როგორიც არის და როგორც იხვეწება აქ ძალიან დიდი ოპტიმიზმია ჩადებული იგიში მე რომ მკითხოთ არ ვიცი რამდენად შეიძლება დაეთანხმოთ ესეთ ოპტიმიზმში წერაცა მე თვითონ ოპტიმისტი ვარ კი ბატონო მაგრამ ნუ იგიში მაინც აი მიუხედავად მისია ასეთი დასასრული ძალიან დიდი ოპტიმიზმი დევს რომ იქ ზურჩება და იქ იმას ხედავს იგი რასას რომელიც ხრებში გაშლილი დადის და პრინციპში ციგნი გვეუბნება რომ პროგრესი არსებობს და დანამდვილებით არსებობს ამაზე დღესაც გამათობენ რა ვიცი მე
მჯერა რომ პროგრესი არსებობს, მაგრამ ჩემი აზრით აქ საბჭოთა არაფერი არ ცხია ჩემი აზრით ამ ნაწარმოებს, იმდენად განყენებულია და იმდენად საერთოდ აი мама ჩემს დანაჩენი შემოქმედებიდანაც და ნუ თქვა პირადი საუბრებიდანაც ეს საბჭოთა დროზე წერა და საბჭოთა დროის აი ეს საბჭოთა წარმოჩენა დიდად არ უყვარდა, იმიტომ რომ ეგარ ძალიან ლოკალური პრობლემა, რომელიც შეიძლება გამოიყენო გარკვეულ დროს რაღაცის ბაზისად, რაღაცის ილუსტრაციად, მაგრამ ეს არის მხოლოდ ილუსტრაცია, რომელიც აზოგადებს ამ ყველაფერს და ასე არის მნიშვნელობა, რომ ძველი რომის დრო იქნება, მომავალი იქნება, თქო ათიქ ეს არის დრო აქ მამაჩემს ესეთი მომავლის მოთხრობა, ასე თქო თუ პრეისტორია იქნება, ნიშნავს ადამიანი არის ადამიანი, ნებისმიერ ეპოქაში, ნებისმიერ საზოგადოებაში, ნებისმიერ კონფესიის პირობებში ადამიანი არის ადამიანი და აქ ეს ძალები მოქმედებენ, მოქმედებს პროგრესი, მოქმედებს მასა, მოქმედებს უხეში ძალა. მადა მომოქმედებს შემეცნება და რელიგია რა თავარია. აქ ძალიან ესე ფაქიზათა გასული ეს რელიგიური ხაზი, რომელიც აი ძალიან ბევრ სხვადასხვა პლას ეჯაჭვება, მე რომ მკითხოთ აქ ინდურ ეზოთერიასაც წააწყდებით, აქ ესეთ ადრეულ ფილოსოფიასაც წააწყდებით, თქვათ ევროპულს და ძალიან ბევრ სხვადასხვა პლას, რომელიც ესე აბსოლუტურად შეფარულად არის, მაგრამ მე უბრალოდ ვიცი რომ ამ ჩემი თქვათ ამას შემთხვევით არ არის გაკეთებული, იმიტომ რომ ყველაფერ თქვათ ინდური ფილოსოფიის საკმაოდ კარგი მცოდნეც იყო და საერთოდ ფილოსოფია ძალიან უხვად კითხულობდა და ძალიან ბევრს ყველა დროისას. და ამიტომ მანის რომ იგი ჩემი აზრით სპეციალურადაც არის პრეისტორიაში გადასროლილი. ახლა მეორე მხრივ ძალიან სახიერია და ესთეტიკურად ძალიან ლამაზია ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა. ახლა ის როდესაც ენობრივ პლასტში ვლინდება უკვე თქვა, როგორ შეიძლება აღიქვას ადრეულ ცნობიერების პატრონმა ადამიანმა თქვა, შეხება რომ ფეხები ხედავენ ამას თქვა, ის გწნობს მას და სხვადასხვა სახელებს რო არქმევს თქვა, მზე არ არსებობს, არსებობს რაღაც სულიად დღის თვალი, ღამის თვალი და ასე შემდეგ. ნუ ეს უკვე ესეთი პოეტიკა, რომელიც საშუალებასაც ეს პრეისტორიის ასე დანახვა გაზრდეს, რა თქმა უნდა. მაგრამ რაც შეეხება თვითონ ადამიანებს, ეს არის ჩვეულებრივი ნებისმიერ დროს შეგიძლია თქვათ ეს დათო, იგი და აბსოლუტური ანალიზი და პარალელები გაავლო თქვათ. ჩვეულებრივ ავლებენ პარალელს აუდა კეთელაურთან. მე განსაკუთრებით მე თვითონ გულშემატკივარი ვარ ამ პარალელის, იმიტომ აუდა კეთელაურის გულშემატკივარი ვარ გასაგები მიზეზებით გამო. მე მგონი ეს იგი ლიბერალური თვალსაზრისით და თავისუფლებისთვის ბრძოლის თვალსაზრისით ეს ეპოქალური ნაწარმოები იყო თავის დროზე ის და თითქმის 100 წლის მერე არის დაწერილი იგი. თუმცა მან მოახერხა რომ თემისგან გამოაცალკევა, ასე ვთქვათ, არ მიაბა ერთ კონკრეტულ ადგილს. ვაჟა ფშაველას სხვათა შორის მოუწია დროთა აღრევა, იმიტომ თუ წავიკითხავთ ალუდა კეთელაურის ყურადღებით, იქ აღმოაჩენთ, რომ ისეთი ეპოქებია ერთდროულად წარმოდგენილი, რომ შეუძლებელია თან თოფის ეპოქა, თან პრეისტორია, თან და ამ შემდეგ. ხოლო ამას ესე იგი ჯემალ კერჩხალძე იულად გაექცა, იმით რომ საერთოდ წავიდა ისტორიიდან, ასე თქვა და მაგრამ თქვენ კარგი რაღაცა თქვით, მე მგონი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი განსხვავება არის. იგი მაინც უფრო ოპტიმიストური არის ვიდრე თუნდაც ალუდა კეთელაური. მაგრამ აქვს ერთი საერთო ნიშანი, ალუდა კეთელაურმა ქალებს აუგძალა სოფლის და აუგათ მოხსენება, იმიტომ რომ იმას აქვს თავისი სიმართლე. ეს იგისში შეიმჩნევა, შეიმჩნევა რომ მას არ მიყვება ბოღმა ბელადის მიმართ. რაც არის მე მგონი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ამ ნაწარმოებში, იმიტომ რომ როგორც წესი ჩვენი განსაკუთრებით ქართული ნაწარმოები რაღაცნაირად და არა მარტო ქართული, ჩვენ უკვე ახსენეთ თომას მანი, რომელსაც ახასიათებდა მეგობრებზე შურიზიება ლიტერატურულად, ჯოისმა საერთოდ ისე იგი ერთ-ერთ მეგობარზე შურიზიებას მიუძღვნა ნახევარიულისე ბაკმალიგანის სახით, მან გამოიყვანა კაცი, რომელსაც უბრალოდ ისე იგი გაუსწორა ანგარიში ლიტერატურულად დანიელ საუკუნო და აქ კიდე არის ეს გაგება, ეს პატიება, ეს ჰუმანიზმი რამენაირად მის პიროვნებასთან არის ახლოს, თუ ეს არის მხატვრული ჰუმანიზმი? აი ბატონ ჯემალ კარჩხალი როგორი კაცი იყო, იმას რამეს აპატიებდა თუ არა? მანდიდან შემოუარეთ ხო პიროვნულ მომენტს? კი, პიროვნულ მომენტებზე ცხადია, დიდად არ მიყვარს ხოლმე ლაპარაკი, მაგრამ ნუ ეს ძალიან ახლა ისეთი იული კი გითხო არის, კი რა თქმა უნდა, ნუ ას
თვითონაც ყოველ მხრივ ცდილობდა, ანუ ბოღმა და შური ნამდვილად ეს ის არის, რაც არ შემიჩნევია არასოდეს. და ეხლა ძალიან ესეთი, აი მიუხედავად იმისა, რომ იყო არა ეკლესიური, იყო ამავე დროს რელიგიური ადამიანი, რა ამას ამბობდა კიდეც და ქრისტიანობას ხშირად ხმარობდა ამ სიტყვას რა, ქრისტიანული, ოღონდ ხმარობდა ამას, როგორ გითხრათ, ძალიან სუფთა გაგებით, ყოველგვარი მინარეების გარეშე რაზეც არის უამრავი დავა და კამათი და ასე შემდეგ რა. ანუ ეს იგი მიმტევებლობა, ოღონდ ნამდვილი მიმტევებლობა და მოყვასის სიყვარული, ეს იყო რაღაცნაირად გაჯენილი ძალიან ძალიან ღრმაშრეებში, შეიძლება უკვე ცნობიერს მიღმა გადასული და ეს პრინციპში ძალიან აისახება, ანუ საქციელშიც აისახებოდა ყველანაირში, ახლა არ მოყვები რა თქმა უნდა იქ ეპიზოდეს მომენტებს, მაგრამ რა თქმა უნდა, მაგრამ აისახება ნაწარმოებებში, პრინციპში ყველგან გარჩხაზის ნაწარმოებებს ყველგან ადგას ნათელი ზემოდან, იმიტომ რომ ის ანუ სინათლის წამს მას. ეს ძალიან ესეთი რამე, ანუ კათარსისის მომენტი დავარქვა თუ გინდათ ამას, თუ გინდათ იგივე, რომ მას მეყვარს ფოლკნერი იგივე, ხო? ყოველთვის დიდი ნათელი არის იქ რა და ყოველთვის ადამიანის სიძულს ვერ იგრძნობ. აქ იგიში ეს არის უკვე ხაზგასმულათაც კი ორი მომენტი არის აქ ყველაზე საინტერესო იგიში. იგი არის კანონმორჩილი. ანუ ეს იგი უთხრეს მას და უკანონეს, რომ ამ დროს შენ უნდა ახვიდე მაღალ ქარაფზე და გადახვიდე და ის თვითონ აკეთებს ამას. ანუ ეს მეამბოხეობა და კანონმორჩილობა, ეს ორი ხაზი, რითიც ადამიანი ვითარდება საერთოდ, ხო? ადამიანი ვითარდება მეამბოხეობით და კანონების დაცვით. ერთდროულად არც ერთი ხაზი არ შეიძლება ცხადია, რომ მოჭრა, ხო? იმიტომ რომ მარტო კანონმორჩილებით ვერაფერს ვერ იზამ, მარტო მეამბოხეობით საწავლ კი ვიცით, ხო? ეს ორი ფაქიზი ხაზი არის ძალიან ზუსტად დასმული აქ, რომ იგი არის კანონმორჩილი ერთი მხრივ, ანუ ემორჩილება იმის საზოგადოების კანონს, იგივე რაც ქნას სოკრატემ ძალიან დიდი ხნის შემდეგ რა, იგი დაემორჩილა ამ კანონს და ამავე დროს იგი მიდის ისე, რომ როდესაც ფიქრობს ამ ყველაფერზე, ყველანი არის კარგი მისთვის, ყველანი, იმიტომ რომ ეს არის ბუნებრივი, ეს არის მაინც, ანუ არა მხოლოდ იმტევებლობა, აქ უფრო მაღალი რელიგიური ხაზია, ანუ ეს სიყვარული ყოველთვის ოღონდ ეს უკვე გადასული ცოტა, აი ეს რამდენჯერმე, როდესაც ასე ვთქვათ, იგის გაეხსნა ესე ვთქვათ, ხო? და იმ დროს როდესაც ის იხილა იმ თავისი თავი გარედან, როდესაც ვთქვათ გამოქვაბულში რომ ათევს ღამეებს და მე დილაროთ ენდება და ვთქვათ აი ესეთი შეგრძნება რო აქ, რა აბსოლუტურად პრინციპში რელიგიური და თუგენად აქ ინდური ფილოსოფიას მოვიშველიოთ რა, პრინციპში ეს არის რაღაცნაირი არსეობის კვინტესენციები, სადაც ძალიან ესე გამოვლინდა მისი ცნობიერება, აი ძალიან მრავალმხრივი და ძალიან ესეთი ხედვა გაიხსნა მომენტებში, რაც ადამიანსაც აკხუნე ხანდახან. ამ მომენტების შემდეგ მას ის თავისი მეტოქე აბსოლუტურად არ ძულს, ბელადი კარგი იყო პირდაპირ წერს, ნიც კარგი იყო, ბელადის კარგი იყო, ანუ ამას უკვე შურ სიძულვილს ესეთ ადამიანურ უნებებს ძალიან გაცდა და როდესაც უკვე ადის და ამთავრებს თავის არსებობას, პრინციპში ის იმითი კი არ არის, რომ არ რაგი დამარცხდა, არა პირიქით, მან მისიაც შეასრულა და ისიც დაინახა თავისი მისიის მომავალი ნათელიც დაინახა რა, რომ ის რისკენ ხდება ეს ყველაფერი და ეს რაოდენ ბუნებრივია და რაოდენ ჩვენი სიტყვებით რო ვთქვათ უფრო თანამედროვე, რაოდენ ღვთისხელშია ეს ყველაფერი. აი ესეთი ორი უცნაური, კი უფრო სწორად აბსოლუტურად არაუცნაური რა თქმა უნდა, ერთი მხრივ კანონმორჩილება და მეორე მხრივ რელიგიური ცნობა და თავისუფლება ამაში. Ну ეს არის პრაქტიკულად კი ეს ჯემალ ქარჩხაძის შემოქმედების მართლა ეს საყრდენები, რასაც ნახავთ სხვა ნაწარმოებებში, მთავარ ნაწარმოებებში, არამთავრებშიც. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, შეგახსენეთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ბატონ ეგია ქარჩხაძე, წერლის ჯემალ ქარჩხაძის ვაჟი და მან მე მგონი ახსენა თავარი სიტყვა, რომელიც უნდა აღიწეროს ამ შესანიშნავ წერილის შემოქმედება, ესა სინათლე, ესა ნათელი, ესა ის სიკეთე, რომელიც ასე აკლია ხოლმე ანგაჟირებულ ქართულ ლიტერატურას. რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ ლევან ბერძენიშვილის საავტორო გადაცემას ციგნები. დასკვნის სახით შემიძლია გითხრათ, რომ ერთხელ
საქართველოში მოხდა ასეთი რამ, რომ განათლების სამინისტრომ გამოაცხადა, რომ ბევრი წიგნი შეიძლება იყოს სკოლაშიო და მასებლებმა ერთჩიონ უკეთესიო და ვისაც რა უნდა იმით ასწავლოსო და სხვა. თითქმის არ იყო ეს დემოკრატიული პროცესი, იმიტომ რომ მასებლებმა მერე ერთ-ერთი წიგნის პრეფერენცია გააკეთეს და ნენელა იქით წავიდა და მერე როდესაც უფასო წიგნების იდეა გაჩნდა, რომელზეც ახლა არ მინდა ვილაპარაკო, კარგი იყო თუ ცუდი იყო, ეს მომენტი მოხსნა, იმიტომ უფასო ნიშნავს ერთს და არა მრავალ წიგს, რომელიც გინდა აირჩიე და ამდენი უფასო წიგნი. არა, მე იმის თქმა მინდა, რომ ერთ-ერთ ასეთ სახელმძღვანელოში იგი შევიდა როგორც ნიმუში, აი ბწყინვალე ნიმუში ქართული პროზისა, მეოცე საუკუნის ქართული პროზის ბწყინვალე ნიმუში. და მე ძალიან მიხარია, რომ ეს გააკეთა იმ კაცმა, ვისაც ძალიან კარგად ესმის ქართული ლიტერატურა. ბწყინვალე სახელმძღვანელო იყო. სამწუხაროდ ამ სახელმძღვანელოთი ახლა არ მუშაობენ. ეს არის ბატონი თამაზ ვასაძის სახელმძღვანელო, ყოფილა ბატონი თამაზი ჩვენი გადაცემის სტუმარი და მაშინაც მithkwams მისთვის და კიდევ ერთხელ მეორებს, სწორედ ამ არჩევანის გამო ერთ-ერთი ესეც არის და იმის გამო რაც იყო იმ სახელმძღვანელოში, მე მომწონდა ძალიან, ვიცი რომ მოწონდათ სპეციალისტებსაც. იგი არის მოთხრობა, რომელიც არა იმდენად ლიტერატურული შედევრობით არის მნიშვნელოვანი, თუმცა ესეთი არის ნამდვილად. ამეთ იმითა მნიშვნელოვანი, რომ იგი სოციალური მომავალი შეკვეთა არის. საზოგადოებაში არ არის სოციალური შეკვეთა ინდივიდუუმებზე, მაგრამ ასეთი ნაწარმოებები თვითონ ქმნიან ამ შეკვეთას. და ამიტომ რაც შეიძლება მეტმა ახალგაზრდამ უნდა წაიკითხოს იგი, რომ სრულიად გასაგები გახდეს, რომ თანამედროვე ფორმით თუ არ გადმოეცი ამბები და თუ ასეთი ტიპის მწერლობა არ ჩაერია ამ საქმეში, შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი პოემები და სხვა დაგვრჩეს უყურადღებოდ და ვერ გავიგოთ. იგის აქვს დიდი უპირატესობა, თუნდაც ვაჟა-ფშაველას ალუდა კეთილაურთან. მისი სხვა გვარად ინტერპრეტირება შეუძლებელია, გარდა იმისა, რომ ადამიანი ვალდებულია და მას მიჯილი აქვს იყოს თავისუფალი, როგორც არ თქვა, ეს მისი მოვალეობა, ეს არ არის მისი არჩევანი. და ეს მოთხრობა ამაზე ლაპარაკობს და სხვანაირად მისი ახსნა შეუძლებელია. მოგახსენებთ, რომ რადიო შოკოლადის ეთერში თქვენ უსმენთ გადაცემა წიგნებს, რომელიც ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათ საღამოს 6 საათზე. გადაცემების ჩანაწერების მოსმენა ასევე შეგიძლია რადიო შოკოლადისა და ჯოსელის ფეისბუქის გვერდებზე. გამოგვეხმაურეთ, მოგწერეთ შენიშვნები და რჩევები, ჩვენ მათ აუცილებლად გავითვალისწინებთ. გადაცემაზე მუშაობდნენ ავტორი და წამყვანი ლევან ბერძენიშვილი, ჟურნალისტი და პროდიუსერი გიორგი ჭეიშვილი.